ლოკოკინას ფერმა სამეგრელოში. იტალიური ბაზრისთვის განკუთვნილი საექსპორტო პროდუქტი და ლოკოკინა, რომლის საკვებად გამოყენებას რომაელმა ჯარისკაცებმა დაუდეს საფუძველი. პასუხი კითხვებზე, რატომ არჩიეს ქართველმა ფერმერებმა არასტანდარტული მეურნეობის მოწყობა და როგორ ფინანსურ სარგებელს ელოდებიან ისინი. ბიზნეს წარმოების, ლოკოკინას მოვლისა და გამოყენების წესები. ხორცი, ლორწო და ხიზილალა. სამი პროდუქტი, რომლითაც საქართველო ევროპული ბაზრის მაღალი მოთხოვნების შევსება შეეცდება. მომავლის ფერმა ფერმაში. კოლხური ღვინის პირველი ფესტივალი დია ქალაქ ზუგდიდში. რუბრიკაში გაიგემეთი, გაიცანით მეღვინეები, აგრომეწარმეები, ფერმერები საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან, რომლების მომხმარებელს საკუთარ პროდუქციას თავაზობენ. ნახეთ კვირას 12:00-სა და 15:00-ზე. გადაცემაში ფერმა.